ახლა კი კვლავ საქართველოს შესახებ ვაზისუბნის დასახლებას განახლებული რეკრეაციული სივრცე აქვს. ზურაბ ბეგიაშვილის სახელობის სკვერის რეაბილიტაცია უკვე დასრულდა. მოეწყო მოსასვენებელი სივრცეები და დამონტაჟდა გარეგანათების სისტემა. გარდა ამისა, სკვერის ირგვლივ ველობილიკი განთავსდა. სკვერში ასევე მოწყობილია 2008 წლის ომში დაღუპული გმირის ექიმ ზურაბ ბეგიაშვილის სახელობის მემორიალი. პროექტისთვის ისნის რაიონის გამგეობის ბიუჯეტიდან 500,000 ლარი დაიხარჯა. გამზადებული მქონდა რაღაცები, მაგრამ ამ წვიმებმა სამუშაოების პირველი ეტაპი არის დასრულებული. მოწესრიგდა აღნიშნული ტერიტორია, მოეწყო საფეხმავლო ბილიკები, სასეირნო ბილიკები, მოსასვენებელი პანჩატურები გაკეთდა, ატრაქციონები დამონტაჟდა ბავშვებისთვის. პროექტი გაგრძელდება და შემდეგი ეტაპი იქნება ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიის სრული მოწესრიგება დაახლოებით 1 ჰექტარზე არის საუბარი და იქაც ახალი მოსასვენებელი სივრცე გაკეთდება.